ვისურვებდი რომ ის ნამდვილად საზოგადოებრივი იყოს და არ იყოს ბიძინა ვიზია და არ აშუქებდეს ოლიგარქის ახალ ამბებს და გულის ფიქრებს. არ ხდებოდა თქვენი მადლობელი ვარ ძალიან პირადად დღევანდელ უნდა შეგეკამათოთ ამ ნაწილში. არ უნდა ხდებოდეს. პირველი არხი ნამდვილად არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და რა თქმა უნდა აშუქებს ყველა აქტივობას, ვისი აქტივობაც არ უნდა იყოს, მთავარი ეს. მაგრამ ახლა სწორად გამიგეთ მე. თუმცა ამაზე სასაუბრო და საკამათოდ დღეს ნამდვილად არ არის თავარი საკითხია, როცა ჯეფერსონს კითხეს, დიდ ჯეფერსონს, რას აირჩევდი? გქონდეს სახელმწიფო თუ გქონდეს დამოუკიდებელი პრესაო. ჯეფერსონმა რა უპასუხა? დამოუკიდებელი პრესასო. იმიტომ რომ სახელმწიფო არ არსებობს დამოუკიდებელი მასმედიის გარეშე. თუ მასმედია გაკონტროლებულია ხელისუფლებიდან რეჟიმიდან, იქ არც სამართალია, არც სამართლიანობა, არც დემოკრატია, არც ობიექტურობა და არაფერი. ამიტომ, როდესაც საზოგადოებრივი ქვია ტელი არხს, ეგ ნიშნავს იმას, რომ 101 მილიონი რაც გამოიყოფა ბიუჯეტიდან, ყოველი მოქალაქის ნაშრომიდან და ჯიბიდან ამ ტელევიზიის შენახვაზე უნდა ხმარდებოდეს დემოკრატიას, თავისუფალ სიტყვას და თანამშრომლებს, ჟურნალისტებს, აი აქ თანამშრომლებს და არა ვასიკო მაღლეფელიძეს ხონდეს 16250 ლარი ხელფასი და ბორდის წევრებს 10,000 ოფიციალური მონაცემია და მე იმ ბორდში ისეთი ხალხი აღარ მინდა გვარები ჩამოწოლო გამოჩენას არ შეიძლება მათი გარეთ. დღეს აქ თქვენ მოგიწვიეთ იმისთვის რომ ვისაუბროთ შიდა პოლიტიკურ პროცესებზე. დღეს რომ მომიწვიეთ მე თქვენი მადლობელი ვარ ძალიან, მაგრამ როდესაც ტელევიზიაში მაბადია ორხმაში ვაპარაკობ და არ გამომასწრე. ამიტომ გითხოთ იმის გათვალისწინებ ქრონომეტრაჟი გვაქვს. დამამთავრებინათ ჩემი მონოლოგი, ასე თქვა, შესავალი. როდესაც 3500 ჯერ მოიწვევთ ხელისუფლების წარმომადგენლებს და წელიწადში ორჯერ ლეიბორისტული პარტიის ლიდერს, რომელმაც დაიწყო აი ეს პროცესი, სანქციების პროცესი, რაც მოახერხებს ივანიშვილის რეჟიმს, რა თქმა უნდა, დემოკრატიაზე საუბარი ზოგადად. აქტიურეთ ბატონო შალვა და უფრო ხშირად მოგიწვევთ. ჩვენ არ ვაქტიურობთ? აქტივობები რაც არის ფაქტი არის. რას ლაპარაკობ? დაბადების დღეს მიტინგებზე აღნიშნავ, ახალწელს იქ შევხვდი, აღდგომას იქ შევხვდი ხალხთან. დაბადების დღე აღნიშნეთ აქციაზე. ლაშა ჩხარტიშვილი 28 ჯერ დააჯერიმეს ჩვენი პარტიის არეეგარდია იქ თავარი დამკეტავი და თავარი ზალა. აღნიშნეთ ლეიბორისტული პარტია არის ხალხთან, პარტია არის საქართველოსთან და მის ტკივილებს იზიარებს 30 წელია კუბში ხანდახან. ყველა პრობლემა, ყველა ტკივილი, რაც გადაიტანა ჩვენმა ხალხმა და ჩვენმა ქვეყანამ, ბევრწილად გადაწყდა ლეიბორისტული პარტიის ზურგზე და ვფიქრობთ, რომ ეს მისია გვაქვს ჩვენ და ამ მისიისათვის მადლობელი ვართ უფლის, ერის და ბერის, რომ აი ეს საპატიო მოვალეობა დაგვეკისრა, რომ ვახმოვანებდეთ ხალხის ხმას, არ დავრბოდეთ კოალიციიდან კოალიციაში, ბლოკიდან ბლოკში, ლიდერიდან ლიდერთან, ოლიგარქიდან ოლიგარქთან და იყოს ქვეყანაში პოლიტიკური გონი პარტიის სახით. ქვეყანას ისე სჭირდება პოლიტიკური პარტია დამოუკიდებელი, რომელიც სირაქლემასავით არ ყოფს თავს ხანიკ და ხანიკ, როგორც სჭირდება პარლამენტი, როგორც სჭირდება მუზეუმი, უნივერსიტეტი, როგორც სჭირდება საარჩევნო სისტემა, როგორც სჭირდება კულტურის სამინისტრო, როგორც სჭირდება ძალოვანი სტრუქტურები, პოლიტიკური ჯანსაღი პარტიის გარეშე აუცილებლად პოლიტიკურ მოედანზე შემოვლენ მამაცაშვილები, კალაძეები, ივანიშვილები და მთელი ეს მიუთითეთ ფანჩატურად წოდებული, აი ეს უდიდესი პარტიული ფორმატი, რომელმაც ეს ხელისუფლება 4 წლის წინ ჩამოშლამდე მიიყვანა, რომ არ ყოფილიყო ის ცნობილი პარლამენტში შევარდნა შარმიშელის დეკლარაციაზე ხელმოწერა და ფაქტიურად აწყობილი საქმე აყვანილი უკვე პიკზე ჩამოიშალა და აი ახლა გახდა ქვეყნის და მსოფლიოს სატკივარი აი ამ ჯოჯოს მოცილება, რასაც თქვენ მაშინ განაცხადეთ, რომ ფანჩატური მზად არის უკან მიიღოს ძენი და ასულნის შეცდენილნი. ვინ შეაცდინა მაშინ ოპოზიციის წარმომადგენლები მაშინ ასე კითხავთ და დღეს თუ არის ძალაში თქვენი აი ეს ძველი შეთავაზება? ეხლა რაშია საქმე, მაგრამ მაშინდელი ეს ფორმატი იყო მთავარი ბერკეტი რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. ეს იყო საშუალება, რამაც მიწისძვრა გამოიწვია 9 ბალიანი ოლიგარქის ფეხებ ქვეშ და სისტემაში. რადგან არ იყო ქუჩის სტიქია დაძრული, ისი აქტიურად როგორც ახლა, საჭირო იყო საქართველოს დაბრუნება საერთაშორისო რადარებზე, საიდანაც ჩამოხსნილი ვიყავით და აი ამ მრავალპარტიულმა ფორმატმა, რომელიც არც ბლოკი იყო, არც კოალიცია, არც საერთოსიები, ეს იყო მართლა უანგარო თანამშრომლობა მომავლისათვის და რა იმისათვის სიაში რომ ადგილზე ვიქნები. ეს არ იყო რაღაცა გაერთიანება, ყველა პარტია იყო ეგ დამოუკიდებელი.
აი ეს განასხვავებს იმ ფორმატს ყველა შემდგომი ინტეგრალური გაერთიანებებისგან. მაგრამ გამართლა მაშინ ამბების გადავამთავრებ. მაშინ ეს ფორმატი იყო, რომელმაც შეაზანზარა სისტემა. მაგრამ ეხლა, როდესაც დაიწყო სახალხო მოძრაობა, რითაც აღფრთოვანებულია მთელი მსოფლიო და მთელი კონგრესი ამერიკის და სენატი და ლორდთა პალატა ლაპარაკობს ჩვენი ხალხის გაუტეხლობაზე, რომ აი ამდენი თვეა ყოველ დღე დგანან წვიმაში, თოვლში, ქარში, პოლიტპატიმრების, ცემის, რტყმევის, თავპირის დამტროვის, დარბევის, ტყვიების როლის ფონზე მთელი მსოფლიო აღფრთოვანებული. ეხლა უკვე პარტიები ავტომატურად გახდნენ აი ამ პროცესის შემადგენელი ორგანული ნაწილი, მაგრამ არა რაღაცა მოლიდერო ყოჩი ელემენტები, რომლებიც წარმართავენ მასას. პირიქით, აი ეს დიდი მოძრაობა, ტალღა, სახალხო თვითონ წარმართავს პოლიტიკურ გონსაც და რაც მთავარია, აი ამ მოძრაობამ ქუჩაში, აი ამ ჩვენი გოგო-ბიჭების, ჩვენი ვარსკვლავის შვილების და შვილიშვილების თავგანწირო მაბადე დავამთავრებ, მაგრამ თავარ ამას ვამბობ. აი ამ პროცესმა ის სტრატეგია, რომელსაც ლეიბორისტული პარტია 12 წლის მანძილზე მთელ მსოფლიოში აწვევებოდა, ავითარებდა პირველ რიგში ვაშინგტონში, რომ ივანიშვილის სანქციების გარეშე ჩვენ ვერ მოვიცილებთ, მაშინ მეორე გზა არის სამოქალაქო ომი, რისგანაც ღმერთმა დაგვიფაროს. სანქციების გზით მისი მოხრჩობა და მისი რეჟიმის მოცილება იყო სავსებით რეალური, თავიდან ამას შეხედეს არასერიოზულად, შიგნითაც და გარეთაც, მერე ცოტა დაფიქრდნენ და დღეს უკვე თავარი პოლიტიკური სტრატეგია ლეიბორისტული პარტია იყო ამ სანქციება ეს არის ჩვენი გზა, რომელიც ავირჩიეთ, რომლისთვისაც ვიბრძოლეთ, ამისათვის მე დავიცანი პირადად 170 კონგრესმენი და სენატორი ოპოზიციის მივიღებთ მონაწილეობას, როცა ივანიშვილის ხსენება არ იქნება პოლიტიკურ არენაზე, რეჟიმი ჩამოიშლება, საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება, საარჩევნო კომისია შეიცვლება, ის საღებავმისხმული კომისიის თავმჯდომარე როზისიკა და შეიარაღებული საარჩევნო კომისია ყავს, ხალხო, ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრებს იარაღის ტარების უფლება. სოფლიოში შეიარაღებული საარჩევნო კომისიები არ არსებობს საქართველოს გარდა, რა დონეზე მივედი და აბერტი დამისახელეთ, მაგა ან რომელიმე ჩვენმა მაყურებელმა ამერიკას ყავს ცენტრალური საარჩევნო კომისია არ არსებობს. გერმანიის ცენტრალური საარჩევნო კომისია არ არსებობს. საფრანგეთის გამორიცხულია სამაგეროდ არის საქართველოში, ყირგიზეთში, მოსკოვში, ყაზახეთში, აზერბაიჯანში. საარჩევნო კომისია ცენტრალური სახით უნდა სამუდამოდ გაუქმდეს, არჩევნების წინ უნდა შეიქმნას ცენტრალური და ადგილობრივი კომისიები, იქ დაკომპლექტდეს თანასწორუფლებიანი საწყისებით ყველა პარტიისაგან, ყავდეთ თავიანთი აპარატი, ჩაატარონ არჩევნები და წავიდნენ სახლში. აბა ეხლა 100 მილიონს იმათ უხდით საარჩევნო კომისიას იმისაც რომ იარაღები იყიდონ, მანქანები მოემსახუროთ, 9 თანაშემწე ყავდეთ, პირველი სართული ცესკოში გაავსონ ფრანგული კონიაკებით, ეს რეალობაა, რასაც გეუბნებით. აი ამისათვის ჩვენი ხალხის ფულიდან ვინახავთ აი ამ ბიუროკრატებს და ჩვენი ხალხი ამისათვის იძულებულია წავიდეს ქვეყნიდან. საერთოდ ჩვენ ქვეყანაში უნდა ავაშენოთ პარტიული სისტემები. და არა არჩევნების წინ შექმნილი ბლოკებისა და კოალიციების იმედზე ვიყოთ, რომლებიც შეხვდებიან, ივაჭრებენ, სიებში ადგილებს გაიყოფენ, პარლამენტში შევლენ, მერე ქვეყანას გაიყოფენ, დაიშლებიან და ისევ ახალ როგორ? საკუთარი გამოცდილებით. რა საკუთარი გამოცდილებით? ლეიბორისტული პარტია ერთადერთი პარტია საქართველოსა და აღმოსავლეთ ევროპაში, რომელიც არასოდეს არ ყოფილა ვინმესთან პარტიულ ბლოკში და კოალიციაში. 30 წელია. თუმცა ერთობის საარჩევნო ბიულეტენში წერია ლეიბორისტული პარტია და არავითარი ვაჭრობა ქვეყნის ბედით. რამ შეცვალა ეს მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ოპოზიციური ერთობის კონტექსტში? რატოა შეცვლილი ის ფანჩატური არ იყო ბლოკი საარჩევნო? ბლოკი არ იყო გასაგებია, მაგრამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით საშუალება, მაგრამ ვანიშვილი ჩამოგვემხო. და დღეს რატომ გამოვიწყდა თქვა აი ალტერნატიული წერტილის შექმნა ლეიბორისტულ პარტიაში? მაგრამ იმ დროს ვერ მოახერხეთ საერთაშორისო სოლიდარობის იმ მასშტაბზე აწევა, რაც დღეს არის. შესაბამისად, რატომ ვერ ვინგიშლიდათ ხელს? გეტყვით, ვინ გვიშლიდა ხელს პირველ რიგში ჩვენი პოლიტიკური უმციფრობა. ის გვიშლის ხელს, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკაში მოსულია ისე, რომ არ აქვს გაცნობიერებული თავისი პასუხისგებლობა. და ელოდება ვინცდებას იმისგან და აღარ მინდა თქვა რომ ახლა ვაჭრობას და კიდე სხვა რაღაცებს. და რაც თავარია, გარედან არ იყო მხარდაჭერა ასეთი. იგივე ვაშინგტონმა მაშინ მხარი დაუჭირა ხელისუფლებას და ბრიუსელმაც შარლ მიშელის სახით ხელისუფლებას უმღერა ჰანგი და მოაწერინა ხელი ოპოზიციურ პარტიებს, ასე ვთქვათ, პარლამენტში შესვლაზე და ერთ თვეში უკვე ჩამოდიოდა თბილისში ბლინკენი,
სახელმწიფო მდივანი და დაინიშნებოდა ახალი არჩევნები. ეჩქარად თქვენ 2024 წლის 2024 უშალოს ხელისუფლება უნდა იქნას მოგუდული ფინანსურად და სანქციების გზით, ამაზე უმუშაობთ ჩვენ ყოველ დღე და როდესაც ხელისუფლება ეს რეჟიმი არ იქნება, ისეთი თავისუფალი არჩევნები ჩატარდება საქართველოში, როგორც ევროპას არ უნახავს, რადგან ჩვენი ხალხი იმ დონისა თავისი შეგნებით, ინტელექტით, პასუხისმგებლობით, არავის სტოლს არ დაუდევს, მაგრამ ამის საშუალებას არ გვაძლევენ. ჩვენთან ხო არჩევნები არ ტარდება. ჩვენთან მოდის შეკვეთა საარჩევნო კომისიებში, რომ აი ახლა ამას დაუწერ ამდენ პროცენტს, იმას დაუწერ იმდენ პროცენტს, ნათელაშვილს დაუწერ 1%-ს, ეს ივანიშვილის საოცნებო პროცენტი იყო და ის ვინც ბოლოს იცინისო, ბიძინა, ხო გითხარი რომ სანქციებით მოგახსოვდი, ის რა განცხადებების გესმის კონგრესიდან, ლონდონიდან, ვაშინგტონიდან, ბრიუსელიდან, ყველაფერი არის ლეიბორისტული პარტიის საძირკველ ჩაყრილი. ისიც გითხარი ღმერთმა ფიზიკურად გაცოცხლოს დიდხანს, ისიც გითხარი რომ შენ პოლიტიკურ საფლავზე მე დავდგავ ქვას და ის ქვა ითლება ახლა.